2013 წელს ბიძინა ივანიშვილმა შექმნა საპარტნიორო ფონდი. ეს ფონდი ჩააბარა საგანელიძეს და საყვარელ დეიდაშვილს, უჩა მამაცაშვილს. ამ ფონდში იყო გაერთიანებული ყველა სახელმწიფო კომპანია, მათ შორის საქართველოს რკინიგზა. ჩვენ წლების საუბრობდით კორუფციულ ინტერესებზე და სწორედ ამ ადამიანებმა ეს კომპანიები, სახელმწიფო კომპანიები ფინანსურად გამოფიტეს, ვალებით დაჰკიდეს, შემდეგ სავარაუდოდ ეს ფული მოიპარეს და როდესაც ბიძინა ივანიშვილს იქ აღარ ჰქონდა ინტერესები, ფონდს სახელი შეუცვალეს, განვითარების ფონდი დაარქვეს ცინიკურად. 30,000 ლარი იყო საგანელიძის ხელფასი საპარტნიორო ფონდში, ეს ხელფასი შემცირდა მხოლოდ 15,000 ლარამდე. ამ ფონდს არაფერი გაუკეთებია. უბრალოდ ახლა ივანიშვილს ეს ფონდიც აღარ აინტერესებს, ეს განვითარების ფონდი და ახლა მისი სამიზნე როგორც ჩანს საბანკო ჯგუფი არის და ამიტომ ქმნის სახელმწიფო ბანკს და შესაბამისად მისი ინტერესი იქნება არა სახელმწიფო კომპანიები, არამედ საბანკო ჯგუფის განადგურება, იმ ფულის და მოგების წამოღება საკუთარ ჯიბეში, რომელსაც ახლა იღებენ კერძო ბანკები.